საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი შვედეთის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს საქართველოში და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს წარმომადგენელს შეხვდა მხარეებმა თვითმმართველობის რეფორმის განხორციელების შესახებ ისაუბრეს. შვედეთის სამეფოს მთავრობა და განვითარების სააგენტო მრავალი წელი აქტიურად თანამშრომლობს საქართველოსთან და მხარდაჭერას უწევს თვითმმართველობის გაძლიერებას, საერთაშორისო სტანდარტების სანიტარული ნაგავსაყრელის მოწყობასა და მყარი ნარჩენების ტრანსპორტირებას, ასევე წყალმომარაგების სისტემის მოწესრიგებას. განსაკუთრებით საინტერესო იყო ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმირების საკითხებზე მათი მხარდაჭერა. მათ თქვეს, რომ შვედეთის გამოცდილება ძალიან საინტერესო იქნება საქართველოსთვის და ისინი მზად არიან ამ საკითხებზეც ითანამშრომლონ, ისევე როგორც ინფრასტრუქტურის მოწესრიგებასთან და კონკრეტულად ნარჩენების მართვის და წყალმომარაგების სისტემის საკითხებზე. მე შევხვდი ბატონ დავით ნარმანიას იმისთვის, რომ გვესაუბრა იმაზე, თუ როგორ გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა და იმ პროექტების განხორციელება, რომელსაც საქართველოს რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო შვედეთის განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ახორციელებს.